აი კადრი, რომელიც ახლა ჩემს უკან ჩანს, ზუსტად გამოსახავს და ასახავს რადიკალური ოპოზიციის ქცევას. რაღა უნდა დავამატო? ეს არის რასაც აკეთებენ. ხელისუფლებაში ძალადობრივი გზით დაბრუნების გეგმა რომ ჩავარდა ფაქტია. არჩევნებიდან რამდენიმე დღის შემდეგ ფარულობის დარღვევის გამოგონილი თემა სასამართლომ არ გაითვალისწინა. ერთი მოსამართლის სრულიად სადავო გადაწყვეტილება ტოპ ტვინებს ხავსადაც ვერ გამოადგათ რომ ცოტა ხნით მაინც ჩაშჭიდებოდნენ. ექსპერიმენტი, რომელიც გაჩვენებთ, დაცული იყო თუ არა თქვენი არჩევანის ფარულობა, შორნახვიჩიას რეპორტაჟიდან ახალთ. ყველა ბრალდებას და ეჭვს ჟურნალისტი განიხილავს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარესთან ერთად. ყველა მხარისთვის რომ თეთრი ცხაროს და წარმის მუნიციპალიტეტში ერთი ფაქტიც წერილობითი ვიდეო ზეპირი ნებისმიერი არ არსებობს იმისა რომ რომელიმე ადამიანს განაცხადა პრეტენზია ან თქმა მათ შორის თქმენმა და მკვლელებმა რომ ჩემი ხმის მოსამართლე ვლადიმერ ხუჭუ ამ შემთხვევაში აღწერს ფაქტს, რომ თეთრი წყაროს და წალკის მუნიციპალიტეტებში არც ერთ ადამიანს არ დაუფიქსირებია, რომ 26 ოქტომბრის არჩევნებზე მისი ხმის ფარულობა დაირღვა. ანუ ვინმე სხვამ დაინახა ვის მისა ხმა. სწორედ ამიტომ ვერ წარადგინეს სასამართლოზე ფაქტები არასამთავრობოებმა, რომლებიც ამ მუნიციპალიტეტებში არჩევნების შედეგების გაუქმებას ითხოვდნენ სწორედ იმ მოტივით, რომ თითქოს არჩევანის ფარულობის პრინციპი დაირღვა. თუმცა ამის მიუხედავად და იმის ფონზე, რომ ასეთი ფაქტები არ არსებობს, მოსამართლემ მაინც დააკმაყოფილა NGO-ების მოთხოვნა. საარჩევნო უბნებზე ხმების ბათინობა ხმების ფარულობა დაცული გერია. მოსამართლე რომ ამ გადაწყვეტილებას მიიღებდა, ეს სულ მცირე 1 საათით ადრე თქვა ალეკო ელისაშვილმა, რომელსაც ეს ინფორმაცია როგორც ჩანს მიაწოდეს, თუმცა არ იცოდა, რომ ჯერ არ უნდა ეთქვა და მოსამართლეს დალოდებოდა. თეთრი წყაროში მოსამართლემ გაბედა და დაადასტურა, რომ არჩევნებზე ხმის ფარულობა იყო დარღვეული. გაბედა თეთრი წყაროში მოსამართლემ და თქვა, რომ ფარულობა იყო დარღვეული. ეს რა მაგარი ამბავია, წარმოიდგინეთ, აი ესე იქნება, ყოფა შეხედეთ. გაბედა თეთრი წყაროს მოსამართლემ და თქვა, რომ ფარულობა იყო დარღვეული. საიდან გაიგო ოპოზიციამ უფრო ადრე მოსამართლის გადაწყვეტილების შესახებ, ვიდრე ამას თავად გამოაცხადებდა. ამაზე პასუხს ვულგარული გზებით თავსარიდებს ალეკო ელისაშვილი და ამაზე პასუხის გაცემა არ უნდათ დანარჩენებსაც. თავად მოსამართლე კი კატეგორიულად უარყოფს, რომ წინასწარ ვინმეს გაანდო გადაწყვეტილება და უფრო მეტიც ამტკიცებს, რომ ბოლო მომენტამდე თავადაც არ იცოდა, რას გამოაცხადებდა. ერთი საათი დადრე კი არა 10 წუთი დადრე მე თვითონ არ ვიცოდი რა გადაწყვეტილებას მივიღებდი. სანამ არ შევაფასებდი ყველა იმ მტკიცებულს და სანამ არ არ ამ საკითხს სანამ არ გავიაზრებდი. რა იცოდა კოლექტიურმა ნაცმოზრაობამ მოსამართლის მიერ მისაღები გადაწყვეტილება და ხომ არ აქვს კავშირი მოსამართლის მეუღლეს, რომელიც არის გამორჩეული ნაცაქტივისტი, რომელიც გამორჩეულია იმ შეურაცხყოფებით, რომელსაც ისაყენებს ქართულოს თემის ხარდამჭერებს, იქნება თუ გუნდის წევრებს და ხომ არ ქონდა გავლენა ნაციონალური მოძრაობის კლასტერთან ნარატივს, რომელიც უკვე ამდენ დღეებია საზოგადოებაში, საზოგადოებაზე თავს მოხვევ ასილოს ნაცმოძრაობა, ხომ არ ქონდა ამ ყველაფერს გავლენა მოსამართლის გადაწყვეტილებაზე. ამ მოსამართლემ პირველთან პირდაპირ ეთერში თქვა, რომ თუ მისი სამართლით ვიხელმძღვანელებთ, 26 ოქტომბერს ჩატარებული არჩევნები მთლიანად უნდა გაბათილდეს და ამის საბუთად მოყავს ექსპერიმენტი, რომელიც სასამართლო დარბაზში თავისი ინიციატივით ჩაატარა. საქმე ისაა, რომ ვიდეოკამერით ხმის მიცემის პროცესის გადაღება საარჩევნო უბანზე მხოლოდ 3 მეტრის დისტანციიდან იყო შესაძლებელი. შესაბამისად, ეს მთლიანად ცვლის სურათს, რისი დანახვა შეიძლებოდა 3 მეტრის დისტანციიდან და რა შეიძლებოდა გადაეღო დამკვირვებელს ახლოდან, რაც კანონით აკრძალულია. თუმცა ასეთ შემთხვევაში არ დგინდება ვის მიერადაც არ უნდა მოყოფილიყო ეს ვიდეო ჩანაწერები გაკეთებული, არ დგინდება არანაირად ხმის ფარულობის დარღვევა. თავად ის ფაქტი, რომ მარკირების კვალი შეიძლება ბიულეტენზე მეორე მხრიდანაც გამოსულიყო, არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს ხმის ფარულობის დარღვევას, რაც დაადასტურა ყველა სხვა მოსამართლემ ვლადიმერ ხუჭუას გარდა და სააპელაციო სასამართლომ საერთოდ ხუჭუას გადაწყვეტილებაც გააუქმა. გიორგი კალანდარიშვილი ამბობს, რომ ჯერ კიდევ არჩევნებამდე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ ამ საკითხზე ცესკოს მიმართა.
და საარჩევნო ადმინისტრაციამაც გაითვალისწინა ეს რეკომენდაცია, რომლის შემდეგაც არჩევნების დღეს გამოყენებული იყო მაქსიმალურად სქელი ქაღალდი. 190 გრამიანი იყო ქაღალდის ფურცლები, ბიულეტენები. აქ არის ზოგადად კომპლექსურად ტექნიკური კომპონენტი, რომელშიც ასევე არის მარკირების კომპონენტი, რომელიც ასევე ვენდორი კომპანიის რეკომენდაციით იქნა შესყიდული თავადვე ამ ვენდორი კომპანიისგან. და შესაბამისად, რომელიც უზრუნველ ყოფდა მისი გამოყენების შემთხვევაში სწრაფ გაშრობას, ესე რომ ვთქვათ, და შემდგომი რაღაც უხერხულობების შექმნის თავიდან აცილებას. ფარულობის დარღვევა, ანუ ის, რომელ კონკრეტულ სუბიექტს მისახლა ამ მრჩეველმა, არ დასტურდება არც გავრცელებული კადრებიდან და არც საჩივრებით. ამის დამადასტურებელი არც ერთი საჩივარი არ დაწერილა. დაიწერა მხოლოდ 7 ფაქტის შესახებ, როცა უბრალოდ მარკირების კვალი ჩანდა და ამაზე ითხოვდნენ რეაგირებას. მოკლედ, ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ვართ კენჭისყრის შენობაში, ნუ გავაფერადოთ, თქვა საცდელი წრე. გავაფერადოთ, შემდგომ გავაფერადოთ ნებისმიერი. კი ბატონო, ბოლოში მოვნიშნოთ. პირველი ექსპერიმენტი ცესკოს თავმჯდომარესთან ერთად გვაჩვენებს, როგორ მოხდა ხმის მიცემის პროცედურა, როცა ყველა წესი დაცული იყო. ხეთ, ეხლა დავაჭირე სპეციალურად, რომ კვალის, ესე რომ ვთქვათ, კვალი გამოსულიყო რა ეხლა. და ჩვენ ფაქტობრივად აი ყოველივე ჩარჩო ფორმის გარეშეც, აი ნახეთ თუ დავაკვირდებით, შეუძლებელი არის და ჯერეთი ამ სახით ბიულეტენი ჩვენთან არც იქნება, მაგრამ შეუძლებელი არის იდენტიფიცირება მოხდეს, რა მანძილით არის ეს დაშორებული, ან საერთოდ რომელი მხრიდან არის ბიულეტენი მოთავსებული ჩარჩო ფორმაში, ხო? რაც თავის მხრივ იმთავითვე გვარიდებს და გვაძლევს იმის თმის შესაძლებლობას, რომ შეუძლებელია თუნდაც ჩარჩო ფორმის გამოყენების გარეშე. მაგრამ ნახეთ, ჩვენ ამობრუნებული სახით ვათავსებთ ბიულეტენს ჩარჩო ფორმაში. წარმოუდგენელია ვინმე დაინახოს თუ ვის მისა ამომრჩეველმა ხმა. აი ხა ნახეთ, მოვიდა ამომრჩეველი ხმის ლაპარაკთან და ათავსებს მას. ნახეთ? დაინახეთ რა მე. ბიულეტენიც არ ჩანდა თვითონ არის ოპერატორი. აი ეს არის ის შემთხვევა, როდესაც მისი სწორად მოთავსების შემთხვევაში შეუძლებელია არა თუ კვალის იდენტიფიცირება, არამედ თავად ბიულეტენის კი ვერ დაინახეთ. მოდით ახლა გავაკეთოთ ისეში. ნახოთ მეორე შემთხვევას, როცა ბიულეტენის მოთავსების დროს თავად ბიულეტენი ბოლომდე არ არის დაფარული ჩარჩო კონვერტით. ხედავთ, დაცული არის და ნახეთ. აი მოშორებით გავაკეთებ და წარმოვიდგინოთ ისეთი შემთხვევა. ნახეთ, ჩვენ თვალი მოუკარით მარკერის კვალს უკანა გვერდზე, იმდენად სწრაფად ახთენს ბიულეტენის ყუთში მოთავსებას, რომ შეუძლებელია, რომ თუნდაც შეიარაღებული თვალითაც კი განხორციელდეს იმის იდენტიფიცირება, თუ ვის მისა ხმა. ამ ექსპერიმენტით ჩანს, რომ მარკირების კვალის გამოჩენა არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ შეგვიძლია ამობრუნებული ბიულეტენით, რომელიც სპეციალურ ჩარჩო კონვერტშია მოთავსებული, დავადგინოთ კონკრეტულად ვის მისა ხმა ამომრჩეველმა. და თუ ასეთი ფაქტი არსებობდა, ან არსებობდა ნებისმიერი სხვა ფაქტი, რაზეც არასამთავრობოები ან პოლიტიკოსები საუბრობენ არჩევნების შემდეგ, რატომ არ მოხდა ამის იდენტიფიცირება არჩევნების დღეს? ან დამკვირვებლების მხრიდან, ან თუნდაც თავად ოპოზიციური პარტიების მხრიდან, რომელთაც თითოეულ უბანზე 8 წარმომადგენელი ყავდათ. ფარულობის დარღვევაზე საუბარიbat არჩევნებიდან რამდენიმე დღის შემდეგ დაიწყეს. კიდევ ერთი ასეთი პრეტენზია, რაზეც რადიკალური ოპოზიცია არჩევნებში დამარცხების შემდეგ გალაპარაკდა, იყო ის, რომ თითქოს ამომრჩეველთა სიები იყო დუბლირებული და ერთი და იგივე ადამიანს შეეძლო სხვადასხვა უბანზე მიეცა ხმა. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ მაშინ 17 კაცი ყოფილა ერთმანეთთან რაღაც გარიგებაში და გამოდის, რომ პოლიტიკური პარტიები, ესე იგი, არენდობიან თავიანთ წევრებს. ეს ნიშნავს იმას, რომ 17 კაცთან ერთად ამ გარიგებაში და ამ შეთქმულებაში ყოფილა დამკვირვებლები, პარტიის წარმომადგენლები, საერთაშორისო დამკვირვებლები და მედია, ხო? ცესკოს თავმჯდომარეს ვკითხეთ იმ ვიდეოების შესახებაც, რასაც ოპოზიციური მედია არცელებს არჩევნების დღის შემდეგ, რითაც სურთ დაადასტურონ, რომ არჩევნები გაყალბდა. ასევე ჩვენ არაერთი
ვიდეო ჩანაწერი ვნახეთ, რომელიც არ ამარჩევნებიდან, არამედ სხვა არჩევნების იყო. ასევე ვნახეთ ისეთი შემთხვევები, როდესაც რეალურად მოვიკვლიეთ, შევისწავლეთ, დავადგინეთ, რეალურად იქ დარღვევას არ ქონია ადგილი. ასევე ვნახეთ ისეთი ვიდეო ჩანაწერები, სადაც მაგალითად კომისიის წევრი ათავსებდა საარჩევნო ყუთში ბიულეტენს და ეს წარმოჩენილი იყო იმდაგვარად, რომ თითქოს კომისიის წევრები მასობრივად რაღაც მანიპულაციას ახორციელებდნენ, მაშინ როდესაც 2263 საარჩევნო უბანზე, სადაც კი გადასატანი საარჩევნო ყუთი ოპერირებდა, ხორციელდებოდა გადასატანი საარჩევნო ყუთით მოსული ხმების კენჭისხრის დასრულების შემდგომ ძირითად საარჩევნო ყუთში მოთავსება. გარდა ამისა, ცესკოს თავმჯდომარის თქმით, პროკურატურაში მიმდინარეობს გამოძიება და ყველა დაინტერესებულ მხარეს შეუძლია მტკიცებულებების წარდგენა, თუ კი ასეთი აქვთ. თუმცა ყველა ეჭვს საარჩევნო სიების დუბლირებასთან დაკავშირებით წერტილს უსვამს ამერიკული კომპანიის მიერ ჩატარებული აუდიტი, რომელიც ამბობს, რომ საიდენტიფიკაციო ნომრის დუბლირების არც ერთი შემთხვევა არ გამოვლენილა. ნაცმოძრაობის კლასტერში შემავალი პარტიები საკუთარ მარცხს, საკუთარ თავს ხომ არ დააბრალებენ. მათ ყველაფერი გააკეთეს პირდაპირ მნიშვნელობით ქართული ხალხის შეურაცხყოფითა დაწყებული ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკური ჩამოქცევით და დავალებების შესრულებით დასრულებული და წესით არ უნდა გაკვირებოდათ ის შედეგი, რომელიც 26 ოქტომბერს მიიღეს. მაგრამ რადგან საკუთარ თავს ვერ დააბრალებდნენ, ამიტომ დაიწყეს ეგრეთ წოდებული განტევების ვაცის ზებნა და ყველას და ყველაფერს აბრალებდნენ. ბოლოს ალბათ იქამდე ცნობილია, რომ რადგანაც ღრუბლიანი დღე იყო 26 ოქტომბერს, ამიტომ ვერ შეძლეს მათ გამარჯვების მოპოვება. რადიკალები უბრალოდ უარყოფენ ყველა ფაქტს და საბუთს, რომელიც მათ ინტერესებთან არ არის თანხმადრაში და არჩევნების გაუქმებას მოითხოვენ თითქოს ფარულობის პრინციპის დარღვევის საფუძვლით. და ამ დროს აუცილებელია ვნახოთ, როგორია საერთაშორისო პრაქტიკა. ეს მაგალითები გასულ კვირას შალვა პაპუაშვილმა წარმოადგინა. გაცნობებთ, პოლონეთში გამოიყენება ელექტრონული არის და ბიულეტენებით ხდება კენჭისხა, გამჭვირვალე ყუთები ჩანს კიდევაც, ვის აძლევს ხმას ამორჩეველი. შემდეგი ბულგარეთის საპარლამენტო არჩევნები 2024 წლის, აქაც გამჭვირვალე ყუთი ბიულეტენები კონვერტში არ თავსდება. როგორც ხედავთ, ჩანს ვის ნომრები პარტიის და არჩევანი ამორჩეველი. ხედავთ ამ შემთხვევაშიც, აი ჩაგდების დროს როგორ ჩანს თუ ვინ ყავს არჩეული ლიეტუველ ამომრჩევლებს. შედგა არჩევნები მოლდოვაში, რომელსაც ოპოზიცია გაფაცებით აკურდებოდა და ჩვენ ნახეთ სურათი, სადაც აქაც ნახევრად გამჭვირვალე ყუთია, ბიულეტენები არ თავსდება კონვერტში და ქალბატონი სანდუ, რომელიც არჩეული იქნა პრეზიდენტად, ყუთთან, რომელშიც პირდაპირ ჩანს, რომ ის არის მონიშნული ამორჩევლის ხრიდან. ანუ რას ფიქრობს ახალგაზრდა ევროპის ასოციაცია, რომ მოლდოვაში საპრეზიდენტო არჩევნები უნდა გაუქმდეს? რადიკალებს აღმოჩნდა, რომ არც საერთაშორისო პრაქტიკა ანაღლებს და მით უმეტეს არც თავისი სიტყვები, როცა არჩევნებამდე ამბობდნენ, რომ ამ ელექტრონული არჩევნების გაყალბება შეუძლებელია და რომ კომპანია Smartmatic-ი ყველაზე ავტორიტეტული და სანდოა მსოფლიოში. რადიკალებს აღარ უნდათ არც იმის გახსენება, რომ ზუსტად ამ მეთოდით არჩევნები გასულ წლებში სტარდებოდა უბნების ნაწილზე და მაშინ არავის უთქვამს, რომ ან ფარულობა დაირღვა, ან არჩევნები უნდა გაუქმდეს. თუმცა ახლა მათ ხელიდან წასულ საქმეს ასე სჭირდება და ბიულეტენზე გაჟონილი მარკერი ბოლო ხავსია, რომელსაც ეჭიდებიან.